მოდით ავირჩიოთ მეგობრებო, მეიქაფები დიდი ხანია აღარ აგვირჩევია და წავიდა. მომწონს მესამეზე კარგია. აუ, ძალიან ძალიან ეფექტურია. მომწონს. აა, არ ვიცი, მეოთხეზე კაი. აუ, ესეც კარგია. Clean Girl Makeup, ასე წერია მეორეზე. ეს ძალიან natural skin არის, მე მგონი, პირველზე იყოს. რატომაც არა. ამან ძალიან გაირუჯა, მე მგონი, მეექვსეზე. Baddie makeup. What is it? Baddie? I don't know. რავი, მერვეზე, მაინც და მაინც არა. Latina makeup. აი ესეც საერთოდ არ მომწონს, ძალიან ძალიან არის და აშკარად ეტყობა, რომ წარბებიც აქვს და ტუჩებიც ძალიან. არც ეგეთი არ მომწონს, ნამეტანია. ძალიან აშკარად ეტყობა, რომ უზედმეტესად ასვია სახეზე. Korean makeup, ნუ დიდი თვალები, რაღაცა გაბერილი ტუჩები. ნუ კი, მეხუთეზე. და მეშვიდეზე იქნება. აუ, ამას მეშვიდეზე არ დავაყენებდი, უბრალოდ მეტი ადგილი არა მაქვს, თუმცა ძალიან მომწონს, კარგია მართლა. აბა რა სიტყვით, 500 ლაიქი, კომენტარები და გამიზიარე. პაკა!